საღამოშვიდო შეაძვიფასო მეგობრებო, მეგობრებო ყველას მოგესალმებით, დაგვლოცვით და გაგახაროთ უფალმა. Დღეს ჩვენ ოთხშაბათი დღე გვაქვს, შესაბამისად დღეს სახარებას განმარტავთ და მოდი გავყვეთ იქიდან, სადაც ჩვენ გავჩერდით, ჩვენ უკვე საზეიმო ადგილებზე ვართ მისული, უკვე დასრულდა უფლის სამქვეყნიური მისია მან. Სლია სიკვდილით სიკვდილს, აღდგა მკვდრეთით. უფალი ჩვენი იესო ქრისტე, ეჩვენა პირველად მარიამ მაგდალინელს, უდგურ ჩვენ ეს ნახეთ, შემდეგ უკვე მარიამ მაგდალინელი მიდის და ახარებს ამ საოცარ სიხარულს უფლისავე დავალებით მოციქულებს და შემდეგ უკვე მოციქულებს დახშულ კარში ეცხადებათ თავად უფალი. Ჩვენ წავიკითხეთ ეს ყველაფერი, წავიკითხეთ ისიც, თუ რას ნიშნავდა, რომ შეჰპერა მათ და უთხრა, რომ მიიღეთ სული წმინდა და ვისაც მიუტევე ცოდეს, მიეტევა, ვისაც არა, არა. ვითხრა ამაზე ივანე უკროპირმა, რომ მხოლოდ ერთი ნიჭი მიანიჭავ ამ შემთხვევაში უფალმა მოციქულებსო, ცოდვათა გახსნისა და მიტევებისა და შეკვრისო. Და დანარჩენი ნიჭები და მთელი სისრულითო ეს ნიჭებიო მოენიჭათ უკვე მოციქულებს მას შემდეგ, რაც სული წმინდა გარდამოვიდა და ცეცხლის ენების სახით დაადგრა მათ. Იმას ეს გაამახვილა ყურადღება იოანე უკროპირმა, რომ ის რაც მამისა, ის არის ძისაც და ის არის სული წმინდისაც, რომ მათ თანაბარი ძალა და ხელმწიფება გააჩნიათ აბსოლუტურად და თანაბრად შეუძლიათ ამ ნიჭების მონიჭება ადამიანებისათვის. Და შემდეგ ამას ყველაფერს მოსდევს ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა, რომელიც საკმაოდ საინტერესოა, ჩვენ წინაზეც დავაანონსეთ ეს. Და ესე ეწოდება ამ თემას: ვითარმეთ ჯერ არს პატივის სემაი მღვდელთაი. Ანუ მღვდელს რომ უნდა ვცემდეთ ჩვენ პატივს, რომ ეს საჭიროა. Და ნახოთ აბა რას გვეტყვის იოანე უკროპირი ამასთან დაკავშირებით. ამისთვის უკვე ვისწრაფოთ ყოველთა, რაითა მადლი სულისა წმინდისაი ჩვენთანა იყოს. Და მღვდელთა დიდითა პატივითა პატივს სცემდეთ, რამათუ დიდარს პატივი მღვდელთაი და მათ აქვს მადლი სულისა წმინდისაი. ვითარც შეიტყვის მოციქული, ვითარმეთ დაემორჩილენით მოძღვართა თქვენთა. თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა ვიზრუნოთ იმაზეო, რომ ჩვენთან იყოსო სული წმინდის მადლიო და ვეცადოთო, რომ მღვდლებსო პატივისცემით ვეპყრობოდეთო, იმიტომ რომ სწორედ მათ გააჩნიათო მადლიო სულისა წმინდისაო, ამიტომაც გვეუბნებაო მოციქულიო, რომ მორჩილება იქონიეთ თქვენი სულიერი მოძღვრების. Რამე თუ შენ ზრუნავ თავისა შენისა და უკე თუ შენ საქმენი შენი ქმანე კეთილად, სხვათათვის არარა იზრუნვე გაქვს, ხოლო მღვდელი რაღაცა თუ თვით სათნო იყოს და შენსაც ხოვრებას არა კეთილად განაგებდეს, უკეთურთა თანა გენიად წარვალს. ნახეთ რა საოცარი სიტყვებია ჩემო ძვირფასებო. იოანე უკროპირი გვეუბნება, რომ შენო მიმართავს ჩვეულებრივ ადამიანს, არა სასულიერო პირს, მხოლოდ შენი ცხოვრება გაბარიაო და თუ შენ შეძლებო და შენ ცხოვრებას სწორი მიმართულებით წარმართაო, შენო ცხონდებიო და შენ მეტი არც არაფერი მოგეთხოვებაო, მაგრამ სხვანაირად არის მღვდლის საქმეო. მღვდელი შეიძლება თვითონ ცხოვრობდეს სწორი და ზნეობრივი ცხოვრებითო, მაგრამ შენი ცხოვრება თუ არ წარმართა ისე, როგორც საჭიროაო, ანუ აქ რა თქმა უნდა იგულისხმება სულიერი მოძღვრის დაუდევრობა და მისი არასწორი უგულო უსიყვარულო დამოკიდებულება სულიერი შვილის მიმართ. ესეთ შემთხვევაშიო, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება თვითონ ძალიანაც გაიცხოვრები ცხოვრობდესო, აუცილებლად საუკუნო გენიას დაემკვიდრებსო.
უკეთურ ადამიანებთან ერთად ნახეთ, როგორი მნიშვნელოვანია და როგორი საპასუხისგებლო ყოფილა მხდლობა ჩემოძვირფასო ადამიანებო. ამიტომ მინდა გთხოვოთ, რომ თქვენს ყურადღებით მოეკიდეთ ხოლმე ამას, ამიტომაც გვეუბნება მოციქული, რომ დაემორჩილეო შენ სულიერ მოძღვარს. შენთვისაც კაია და მისთვისაც კარგია, რომ ერთვა არ მოსთხოვოს მას შემდეგ უკვე შენ სულზე უზრუნველობა. და მრავალგზის თვით კეთილად არ და თქვენთა ცოდათათვის წარწმდის. უკეთუ ყოველი, რომელი მის და ჯერ იყოს ქმნა იმოსწრაფებისაი, არა ქმნას. ხშირიაო სამწუხაროდ ისეთი შემთხვევებიო, რომ თვითონო ძალიანაც მოწესრიგებულნი არიანო, მაგრამ თუო შენო ყველაფერი არ გაგიკეთა, რაც შენთვის აუცილებელია და შენ გჭირდებაო, შეიძლებაო სასულიერო პირი თვითონ წარწმდესო. ხედავთ რა საპასუხისმგებლოა და რა რთულია მოძღვრობა ჩემოძვირფასებო, რა ძნელია მღლობა, ხედავთ? მე ზოგიერთი ადამიანი მინახავს სამწუხაროდ რა, და არა ერთი და არა ორი, რომ ესე ზერელეთ უყურებენ სასულიერო პირობას, მღლობას, და გონიათ, რომ მღლობა მხოლოდ ის არის, რომ საცეცხლური იქნიო, ლამაზი ჭყვიალა ტანსაცმელი გეცვას, ხალხი ხელზე გემთხოვდეს და ჯიბეში ფულებს გიტანდეს. არ არის ეს. ეს მხოლოდ დაუკვირობელი თვალისთვის ჩანს, ესე ჩემოძვირფასებო, და შიგნით არსი მღლობისა არის უაღრესად დიდი და უაღრესად საპასუხისმგებლო. მე ადრეს მეთქვამს და ეხლაც გაგიმეორებთ, რომ ამაზე რთული პროფესია, ესე პროფესიული კუთხით რო შევხედოთ, არც არსებობს სიცოცხლე დედამიწაზე, ვიდრე სასულიერო პირობა არის. არ არსებობს, ფიზიკურად არ არსებობს. ამიტომ იცოდეთ, რომ ხვდელთან ფრთხილად უნდა ვიყოთ და პირიქით უნდა ლოცულობდეთ და უნდა ზრუნავდეთ ჩვენ სულიერ მოძღვარს. ამისთვის უკეთ უჯერ არს, რაითა პატივს სცემდეთ მღვდელთა. რამე თუ ესე მოასწავა მოციქულმან, ვითარმე იგინი იღვიძებენ სულთა თქვენთათვის, რამე თუ სიტყვისაი თანაც მიცემაი. ჩვენი მოძღვრებიო, ჩვენზე ზრუნავენო, მღვიძარი არიანო, ფხიზლად არიანო, რადგან მათ იციანო, რომ ჩვენს გამო და ჩვენი სულების გამო აუცილებლად მოუწევთო პასუხისგებლობა ღმერთის წინაშე. მე აქ ციტ ყურადღება შემოძვირფასებო. კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზს, რომ მღვდელი არამხოლოდ საკუთარი ცხოვრებით აგებს პასუხს უფალთან, არამედ პასუხს აგებს აგრეთვე თავისი სულიერი შვილების გამოც. თუ კი ის არ აღმოჩნდა კეთილი მწყემსი და თუ კი სასყიდლით დადგინებული აღმოჩნდა. ამისთვის ჯერ არს, რაითა პატივს სცემდეთ, რამე თუ ესწრეთ უმეტესად ძალუც მოსწრაფებაი თქვენთვის. უკეთ თუ თქვენ შეურაცხყოფდეთ, ბოროტად ყოფაი არს საქმეი თქვენი და იგინიცა დაიხსნებიან შეწევნად თქვენთან. თუ კი თქვენ არ გეკნებათ, სწორი დამოკიდებულებაო თქვენი სულიერი მოძღვრის მიმართო და შეურაცხყოფელი დამოკიდებულება გეკნებათ, ისინიც ვეღარ შეგეწევიან ისეო, როგორც საჭიროაო, და ვეღარ დაგეხმარებიან. ანუ მოძღვარი ვერ დაგეხმარება შენ, თუ შენ ეს თავად არ გინდა და თუ შენ თავად არ ხარ მომართული სწორი მიმართულებით. ხელს უშლი მოძღვარს, რომ მოგხედოს და გიპატრონოს ისე, როგორც საჭირო. ამიტომ ნახეთ რა არის უაღრესად მნიშვნელოვანი, როდესაც შენ სულიერი მოძღვარი ყავს. სულიერი მოძღვარი ისე რო ზრუნავდეს შენზე, როგორც საჭიროა, აუცილებელია,
რომ შენ ენდობოდე მას და შენ იყო მის მორჩილებაში. წინამდებარე შემთხვევაში ძალიან გაუჭირდება შენ სულიერ მოძღვარს. ვერ გიპატრონებს ისე როგორც საჭირო. როგორც ამას შენი სულის ცხონება და გადარჩენა მოითხოვს. უკვე თუ თქვენ შეურაცხყოფთ ბოროტად ყოფაი არს საქმეი თქვენი. ცუდად იქნები თუ ძალიან. ისმინე უფლისაი, რასა იტყვის ვითარმე საყდარსა ზედა მოსესა დასხდენ წიგნობარნი და ფარისეველნი. ყოველსა უკვე რაოდენსა გეტყუდიან ქმანად იქმოდეთ. ხოლო აწ ვერ ვინ იტყვის თუ მოსეს საყდარსა ზედა დასხდენ მღვდელნი, არამედ ქრისტესა, რამე თუ მისი სწავლა იაქუს და ამისთვის ჯერ არს პატივი მათი. უფალი ბრძანებს და ეუბნება ადამიანებს, რომ მოსეს საყდარზეო მღვდლები და ფარისევლები დასხდენო და თქვენო მათ ცხოვრების წესს ნუ მიბაძავთო, არამედ რასაც გეტყვიან და გასწავლიანო ის აღასრულეთო, იმიტომ რომ სწავლებისეულად ისინი ვერ შეცვლიან სწავლებას, მაგრამ მათ ცხოვრებას და მათ საქმეებს ნუ მიბაძავთო და ეხლა მით უმეტესო, რომ ჩვენო თანამედროვე ქრისტეს შემდგომი სასულიერო პირები, არათუ მოსეს საყდარზე, არამედ თავად უფალი ჩვენი იესო ქრისტეს საყდარზე ვსხედავთო რა. და მისი სწავლება გვავალიაო, რომ გასწავლოთო თქვენ. არა ხედავა, არამედ თუ მთავართა სოფლისათა ყოველი მორჩილობენ, რაღაცა თუ უმჯობერს მათსა იყვნეს. ვერ ხედავო როგორ არისო მორჩილების საკითხიო? ამ ქვეყანაზეო? ამ ქვეყნიურ უფროსებსო და თანამდებობის პირებსო ყველანი ემორჩილებიანო? მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მათზე უფრო აღმატებულნი იყვნენო შინაგანათო თავიანთი თვისებებით, მაგრამ როიცის რომ ის მთავარია, მას ემორჩილებ, მისი მორჩილება მართებს. და უკვე თუ რომელი კაცმან დაადგინოს ეს რეთარს, ღმრთისა დადგენილთა არა უფრო ისად ჯერ არ საპატივი? თუ კი ადამიანის მიერ დადგენილ წესებსაც ესევე მორჩილებითო, ღვთისმიერ დადგენილ წესს განა უფრო მეტად არ უნდა დავემორჩილოთო? რაი უკვე სიტყვა აქ უნდეს, რომელთა და ბრძანებულ არს, არა განკითხვაი მოყვას ისაი და იგინი მღვდელთა აგინებენ და შეესმენ. განარითი უნდა გაიმართლონ თავი იმ ადამიანებმაო, რომელთაც მცნებად მიეცათ უფლისაგან, რომ არ განიკითხავდნენ არავისო, და არათუ ჩვეულებრივ ლიტონ ადამიანს, არამედ მღვდლებს, სასულიერო პირებს აგინებენ და განიკითხავენ. ხოლო ამას რა ვიტყვი? არათუ ამისთვის, ვითარმე რომელნი მოუხდებიან მღვდელობას არა ღირსებით, კეთილმსა იყვნეს, არამედ ფრიაცა საწყალობელ და ღირს ტირილის არიან, არამედ მათთა სამწყსოთა არა უხმს შეურაცხყოფაი. რამე თუ უკეთ თუ შენ კეთილად იყო მისისა ბორუტისაგან არარაი გევნების, და უკეთ თუ ღმერთმან ვირისა მიერ სწავლაი გამოაჩინა და მოგვისა მიერ კურთხევაი მოფინა, თქვენცა არა მოგცა მადლი მღვდელთა მიერ და სული წმინდა იმოგანიჭოს. მე როდესაც ამაზე ვსაუბრობ და მადლობის პატივზე ვლაპარაკობო, არნიშნავსო, რომ ის ადამიანები, ის სასულიერო პირებიო, რომლებიც არასწორად ცხოვრობენო, გაექცევიანო თავიანთ სასჯელსო. მაგრამ ერთი რამე გახსოვდეთო თქვენო, რომ რაც არ უნდა წამხდარი იყოსო მღვდელიო, მისი ბაგიდან და მისი ხელიდან ყოველთვის შეუძლია ღმერთსო და სულიწმინდას იმოქმედოსო და მოიყვანა მაგალითი ძველი აღთქმიდან, როდესაც ვირი ამეტყველდა, ენა ამოიდგა და ამხილა ცრუ ღმერთების მიმდევარნი. და სადაც ვირი შეუძლია ღმერთსო გამოიყენოსო თავის ენათო და თავის პირათო, რა თქმა უნდაო, ღმერთ შეუძლიაო, რომ ადამიანიცო და მით უმეტეს უფლისაგან ხელდასხმული სასულიერო პირიც გამოიყენოს თავისი
კეთილი საქმეებისთვისო და ადამიანთა განსაცმენდელად. რამე თუ არცაც მინდაი სიწმინდითა თვისითა მოიყვანებს მადლს ამას, არამედ მადლი იგი იქმს ყოველსავე. ჩვენ ვიცით სწავლება ღვთისა საეკლესიო, რომ თითოეული ჩვენგანი ცხონებისათვის არ არის საკმარისი მხოლოდ ჩვენი კეთილი და წმინდა ცხოვრება. ცხონება, ანუ უფალთან ერთობა, ეს ღმერთის უზარმაზარი წყალობა და საჩუქარია თითოეული ჩვენთაგანისათვის. შესაბამისათო, მადლსო ადამიანის, საღვთო მადლსო, თავის სიკეთეებით კი არ იხვეჩსო, ღმერთის გასწმოყვარებით იხვეჩსო. და თუკი ჩვენ, ჩვეულებრივ ადამიანებს, გვაძლევსო უფალივ ამ მადლსო, მით უმეტეს მღვდელიო. რამე თუ არა თუ კაცი მღვდელი, არამედ არცა ანგელოზი, არცა მთავარ ანგელოზი, რასა იქმს ნიჩთა მათ შინაღმრთისათა, არამედ მამაი, ძეი და ცული წმინდაი, რომელი ყოველსა განაგებს, ხოლო მღვდელი თვისა ენას ავასხებს და ხელსა მისცემს. ამ დროს უნდა გვახსოვდესო ჩვენო, რომ ღმერთი, როგორც თავის ენას და თავის ხელს, ისე იყენებს მღვდლის ენას და მღვდლის ხელსო და სინამდვილეში თავად გვეზრახება იმ სასულიერო პირის მიერო და იმ კურნებებსაც, იმ სიკეთეებსაც, იმ ქადაგებასაც და კეთილი სიტყვის ქადაგებასაც თავად ღმერთი აღასრულებს სინამდვილეშიო ჩვენი სასულიერო პირების მეშვეობითო, ჩვენი პირით და ჩვენი ხელით. ანუ ესე ხატოვნად უწერი იოანე ოქროპირს, რომ ჩვენო ღმერთსო თითქოს ვასისხებთო ჩვენს სხეულსო იმისთვის, რომ მან უქადაგოს ადამიანებს და უპირველეს ყოვლისა თითოეულ ჩვენთაგანს. რამე თუ რადმცა ევნებოდა მადლსა მას მღვდელისა მის მიერ მორწმუნეთა ზედა. თქვენ როგორ გონიათო, განა მადლს შეიძლება რაიმე დააკლდეს იმის გამო, რომ მღვდელი ვერ იდგესო სათანადო სიმაღლეზეო? ამისთვის უკვე, რომელთა ესე უწყით, ღმრთისაგან საგვეშინოდინ და მღვდელთა პატივს სცემდეთ. რაითა ესრეც სასყიდელი მოვიღოთ ღმრთისაგან, მადლითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა არს დიდება უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ამიტომაცო, ჩვენ, ვინც ეს ყოველივე ვიცითო, ღმრთისა გვეშინოდესო და მღვდელთა პატივს სცემდეთო. ნახეთ, როგორ მძანოს იოანე ოქროპირი. ღმერთის შიში გქონდესო გულშიო და მღვდლის მიმართ პატივის სემო გქონდესო, თუ გვინდაო, რომ გვეშველოსო და თუ კი გვინდა, რომ ჩვენ ღვთის წინაშე ცოტა წინ წავიდეთ და რაღაცა შევიძინოთ. იმის გამო, რომ თვითონ სწავლება ჩემუძვირფასეო საკმაოდ მოკლე იყო და ჩვენ ფაქტიურად 15 წუთში დავასრულეთ, მოდი განვაგრძოთ თავად სახარების განმარტება. კაკი, გვაქვს ჩვენ ამის დრო. ხოლო თომა, ერთი იგი 12 თაგანი, რომელსაც ერქვა მარჩბივ, არა იყო მათთანა, ოდეს იგი მოვიდა უფალი. საინტერესო პასაჟი, საინტერესო ეპიზოდი, რომელიც ჩვენ არაერთხელ წაგვიკითხავს, არაერთხელ გსმენია. და მოდი ახლა ვნახოთ უკვე იოანე ოქროპირთან, თუ როგორ განგვიმარტავს ის ამ დეტალს. ანუ კონკრეტულად საქმე ეხება თომა მოციქულს. სიტყვა მარჩბივი, რომელსაც ხანდახან შეცდომით როგორც მარჩვიბს ისე კითხულობენ ხოლმე და ეს არასწორია, სასულიერო პირებსაც მოზდით ხოლმე შეცდომა. მარჩბივი ნიშნავს ტყუპს, ტყუპის ცალს. ანუ თომა მოციქული გახლდათ ტყუპის ცალი, ამიტომაც უწოდებდნენ მას მარჩბივს. თომა მოციქულიო, რომელსაც ტყუპის ცალი ერქვაო, გვეუბნება იოანე მოციქული თავის სახარებაში,
არ იყო მოციქულებთან ერთად, თუ როდესაც მოციქულებს გამოეცხადათ იესო დახშულ კარში. ვითარცა ესრეთ ამაოდ და მსწრაფლ სარწმუნოებაი არა კეთილარს, ეგრეთვე უფრო ის ზომისა გამოძიებაი ჭეშმარიტებისაი უჯერო არს. აი როგორცო ესე გამოუძიებლათო და იოლად მიღება არ არისო სწორიო სარწმუნოებისო, ანუ უნდა გავიაზროთო, ასევეო ზედმეტი ჩახლართვა და ჩაკირკიტებაც არასწორიაო სარწმუნოებრივ საკითხებშიო. ესე დაიწყო თავისი ქადაგება წმინდა იოანე ოქროპირმა. ამისთვისა თომა საბრალობელ იქნა, რამე თუ არ არწმენა მოწაფეთა. ამიტომაც იყო, რომ თომა თავისი ბუნების გამო საბრალობელი გახდაო, რადგანაცო მოციქულებს ვერ ენდორდა, ვერ დაუჯერაო მათ. არა თუ იგინი მტყურად შეერაცხნეს, არამედ საქმე იგი მკვდრეთით აღდგომისაი შეუძლებელ უჩნდა. ხოლო ვითარ იყვნეს რა ყოველნი ერთბა მათ და თომა არა იყო, არა იმიტომ, რომ მოციქულთა სიტყვას არ ენდობოდა, არამედ თავად აღდგომა ვერ შეეძლო წარმოედგინაო, როგორც მოვლენაო, როგორც ჭეშმარიტება. შემდეგ შეკითხვა დასვა, როგორ მოხდაო, რომ ყველანი იყვნენ ერთად შეკრებილნი და თომა არ იყო მათთან. გარნა განბნევასა მას, რომელ იქვნა შეპყრობასა უფლისასა, მერიდგან აღარა მოსრულიყო მათთანა. იმ ღამეს, როდესაც მოციქულები დაიფანტნენ სიკვდილის შიშის გამო, მას შემდეგ აღარ გამოჩენილაო თომაო მოციქულებთან. ხოლო შენ იხილე უფლისა კაცთმოყვარებაი, ვითარ ერთისა მისთვის სულისა ისრაფა, რაითა აცხონოს და უჩვენნა თვისტი წყულებანი, რაითა გონებითა ზრქელი იგი გულისხმის მყოფელ ჰყოს. ღმერთის სიყვარულს დააკვირდითო, გეუბნება და მის კაცმოყვარებასო წმინდა მამა, რომ ერთი ადამიანის გამო, ერთი ადამიანის საცხონებლად და გადასარჩენად, როგორ კვლავ, როგორც არაერთხელ იმდაბლებს თავს, ეცხადება მოციქულებს და ეუბნება კონკრეტულად თომას, რომ თომა, მოდი და დარწმუნდი, შემეხე, რომ ნამდვილად მე ვარ. და შემდეგ ეტყვის, ნუ იყოფი ურწმუნო, არამედ გრწმენი. ხოლო რაისათვის შემდგომა რვისა დღისა გამოჩნდა? რატომ იყო, რომ რვა დღის შემდეგ გამოჩნდაო? უფალიო, რაითა შორის გამოსულთა მათ დღეთა, ესმოდის მოწაფეთაგან და სურვიელ იქმნას. და ვინა იცოდა, ვითარმეთ გვერდი მისი განეპო, გარდა მოყვას და მისთაგანვე ასმიოდა. და ვითარ, რამეთუ იგი რწმენა და ესე არა, რამეთუ ესე ფრიად საშინელი საქმე იყო. რატომ არისო, რომ უფალიო მერვე დღეს მოდისო ხელახლაო მოციქულებთან? იმიტომ, რომ უფალს უნდოდაო, რომ ეს ამბავიო გავრცელებულიყო უკვეო მის მოწაფეთა შორის და თომასაც გაეგო, რომელიც მოშორებული იყო მათგანო აი ამ შიშის გამო დღიდან უფლის შეპყრობისაო. ეს ერთიო. შემდეგ შეკითხვა დასვა, რომ საიდან იცოდაო, რომ უფლის გვერდიო განაღესო, ანუ უგმირის მახვილიო? ის მოიცოდაო ისო თავისი ახლობლებისაგან და მოციქულებისაგან. ხო, და რატომ იყო, რომ ეხლა ის ჯეროდაო, რომ ეხლა ესე მოხდაო,
როგორ აწამეს უფალი, ეს არაო რომ აღდგაოდა, იმიტომ რომ ამის დაჯერება ძნელი იყო ძალიან. იხილე უკვე ჭეშმარიტებაი მოციქულთაი, ვით არ ყოველსავე ნაკლულევანებასა თვისსა და მოყვასთასა ჭეშმარიტებით იტყვიან. ხოლო გამოჩნდა ქრისტე და არა მოელოდა სმენად მის მიერ რაისამე, არამედ თვით უსწრო და მოუწოდა. აი თამცა უჩვენა ვითარმე ოდეს იგი იტყოდა ვითარმე და არ ამრწამს, ესმოდა მას, რამეთუ არარაი დაეფარვოდა და რქვა: მოყვენ თითნი შენი და იხილენ ხელი ჩემნი და დაზდებ ხელი შენი გვერდსა ჩემს. ნახეთ რა ზეუბნება და რაზე გაგვიმახულა ყურადღება ივანე ოქროპირმა, რომ მოციქულთა დიცოლონებას დააკვირდიო და მოციქულთა სიბრძნეს დააკვირდიო, რომ ისინი ამ შემთხვევაში ივანე მოციქულს გულისხმობს, რომ არ მალავენო ნაკლულევანებასაცო ერთმანეთისაცო, არ საკუთარს და არც სხვისას. ამ შემთხვევაში თომას იესოსთანზე ამახვილებენ ისინი ყურადღებას. და თომას, როდესაც ეცხადება უკვე უფალი სხვა მოციქულებთან ერთად, მიუხედავად იმისა, რომ თომა თითქოს არაპირებს არაფრის თქმასო, უფალმა დაასწრო და ეუბნება, რომ მოდი თომა და დამადე შენი ხელები ჩემს ჭრილობებს და გვერდზე. ამით უფალი ეუბნება, რომ თომა, მე ვიცი შენ რაც ილაპარაკე და რაც უთხარი მოციქულებს და გახსოვთ ხო რაც უთხრა, რომ უკეთო ჩემი თვალით არ ვიხილავ მის ჭრილობებს ხელებზე და ფეხებზე, სადაც ლურსმნები დააჭედეს და ჩემი ხელით არ შევეხები იმ ჭრილობას, რომელიც გვერდზე აქვს მას, როდესაც ხმალი უგმირეს, ვერანაირად ვერ დავიჭირებ, არასად ამწმენეს, უბრძანებს თომა. და უფალი ამ სიტყვებით ეუბნება, რომ მე ვიცი თომა, შენ რომ ეს გაქვს ნათქვამი და მოდი და შემეხე და დარწმუნდი, რომ ნამდვილად მე ვარ. ხედავა, ვითარნი იყვნეს პირველ მიღებისა სულისა წმინდისა უძლო. ხედავო, გვეუბნება ივანე ოქროპირი, სულიწმინდის მიღებამდეო მაინც როგორი სუსტები და უძლურები იყვნენო მოციქულები. არამედ მიერიდგან ჭეშმარიტად სრულ იქვნეს, მაგრამ დღიდან სულიწმინდის მოხვეჭისაო ისინი ნამდვილად უკვე სრულნი გახდნენო და სრულყოფილნიო. ხოლო ვინაიდგან რწმენა და თქვა: ვითარმე უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი, რქვა მას უფალმა, რამეთუ მიხილე და გრწამს, მეტ არ არიან რომელთა არა უხილავ და ვრწმენე. გვახსოვს ხო ალბათ უფლის და თომას საუბარი ამ სიტყვების მერე. თომა მიმართავს მას: უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. ანუ თომას აღარ ჭირდება ჩემო ძვირფასო მეგობრებო ის, რომ მივიდეს და ხელი დაადოს, იმიტომ რომ ისედაც მიხვდა და დარწმუნდა, იმიტომ რომ მან კარგად იცოდა, რომ არავის არ უთქვამს უფლისთვის ეს მისი სიტყვები, და როდესაც უფალმა მისი ნათქვამი გააჟღერა, თომასთვის ეს სრულიად საკმარისი აღმოჩნდა საიმისოდ, რომ ბოლომდე რწმენით გამსჭვალულიყო. და რა კი ეს რწმენა დაინახაო მასშიო? უფალი ეუბნება: მიხილე და გწამს, ნეტ არ არიან რომელთა არა უხილავ და ვრწმენე. შენ მიხილეო და რწმენაც გაგიძლიერდა, იმიტომ რომ შენი თვალით მნახეოდა. ნეტარნი იქნება პატარა ხარვაზი იყო ჩემო ძვირფასებო, ბუდის გიხდი ჩეფერხებისათვის. ხო, ანუ იმაზე გაამახვილა ყურადღება ივანე ოქროპირმა, რომ რწმენა ზუსტად იმის რწმენაა, როდესაც შენ არ გინახავს, მაგრამ გჯერა მისი არსებობის. თორე ხა თუ უკვე ნანახი გაქვს, მაგას უკვე რწმენა აღარ ქვია, მაგას უკვე ცოდნა ქვია, რომ იცი, აი ნახე შენი თვალით, შეეხე, დაინახე და დარწმუნდი, რომ ნამდვილად არის.
ხოლო აქა არა მოწაფეთაოდენ ნატრის, არამედ ყოველთა მორწმუნეთ, აი რაც გითხარით მე. ან უპალი ამ სიტყვებში გულისხმობს თითოეულ ჩვენთაგანს, ვისაც არ გვიხილავს უპალი ესე ხორციელად, როგორც სიხილეს მოციქულება, მაგრამ გვწამს მისი. და ნეტარნი ვართო ჩვენო ესეთი ადამიანები. რამე თუ მოწაფეთაც არ წმენა უხილავად აღდგომა, იხილნეს რა ტილონი და სუდარი ოდენ მარტოდ. მოციქულებმაცო, როდესაც იხილესო ტილოებიო და სუდარა ცალკე შეკეცილი, ირწმუნესო უფლის აღდგომისაო, თუმცაღა ჯერ თვალით არ ქონდათ ნანახი. ამიტომ ამ შემთხვევაში მოწაფეებიც ეგულისხმებიანო, როცა უფალი ამბობს, რომ ნეტარია ის, ვისაც არ უნახივარ და მაგრამ სწამს, და იგულისხმებიანო შემდგომი დროის ქრისტიანებიც, ქრისტეს შემდგომ. და წუკე თუ ვინ იტყოდის თუ ნეტარ, თუმცა ყოფილ ვიყავ მათ დღეთა და მეხილვნესსა ქრისტეს სასწაულნი, ისმინენ სიტყვა ესე, რომელსა იტყვის ვითარმეთ, ნეტარ არიან, რომელთა არა უხილავ და ურწმენეთ. შეიძლება ზოგიერთმა თქვენთაგანმა თქვასო და მე არაერთხელ მომისმენია და მე თავადაც მინატრია, რომ ნეტა იმ დროს გვეცხოვრა, როდესაც უფალი ამ ქვეყანაზე იყო და სასწაულებს აღასრულებდა და ჩვენი თვალით გვენახა ეს ყველაფერი და მეო შეგახსენებ თუ გვეუბნება იოანე ოქროპირი, რომ თავად უფლის სიტყვებია, რომ გაცილებით უფრო ნეტარნი არიან ის ადამიანები და იქნებიან, ვისაც მე ხურცილად არ უნახი ვარ, არ შემხებია, ჩემი ხმა არ მოუსმენია, ჩემი მზერა არ უნახავს, მაგრამ მირწმუნებს მე. დააწუკე თუ ვინ იტყოდის თუ ნეტარ, თუმცა ყოფილ ვიყავ მათ დღეთა და მეხილვნესსა ქრისტეს სასწაულნი, ისმინენ სიტყვა ესე, რომელსა იტყვის ვითარმე ნეტარ არიან, რომელთა არა უხილავ და ურწმენენ. ხოლო ჯერ არს, რაითა დაგვიკვირდეს თუ ვითარ გვამს ამას უხსნელსა ეყვნეს სასწაულნი წყულებათანი და შესახებელ იყო ხელთა მიერ მოკვდავთა, არამედ გულისხმა ჰყავთ, რამედ თუ განგებულებისაი იყო საქმე იგი. რამე თუ რომელი იგი ესრეთ თხელი და წვლილი იყო, რომელ ხშულთა კართა შევიდა დასამტკიცებლად აღდგომისათვის, ისა ქმნა ესე, რაითა ცნან ვითარმედ იგი არს ჯვარცმული. და ამისვე მიზეზისათვის ჭამაცა და უჩვენა წყულებანი, და არათუ სიზრქე იყო მაშინ ხორც და მისთა შინ, არამედ ყოველსავე მაშინ მოწაფისა მისთვის იქმოდა. მე მისაუბრი ამასთან დაკავშირებით შემოძვირფასებო არაერთხელ გითხარით, აი ამ ბოლოსაც უკვე გითხარით, რომ უფლის მკვდრეთით აღმდგარი უხრწნელი სხეული უკვე სულ სხვა თვისებების მქონე ამეთქი. და გითხარით, რომ მას აქვს უნარი, რომ სხვადასხვა სახე მიიღოს და სხვადასხვა სახით გამოეცხადოს ადამიანებს, მას აქვს უნარი ისეთი ნატიფიაო, რომ შეუძლიაო, რომ დახშულ კარში გავიდესო. ამ შემთხვევაშიო, როდესაცო უფალიო ფიზიკური ხელშესახების სხეულით ეჩვენებაო მოციქულებსო, ეს მოციქულთათვის მოხდაო და კონკრეტულად თომა მოციქულისთვის ამ შემთხვევაში, და ისიც რომ საჭმელი ჭამაო, თორე სინამდვილეში უკვე ამ სხეულს არც ეს ფიზიკური, მატერიალური, უხეში ბუნება აღარ აქვს და არც საჭმლის მოთხოვნილება არ აქვს ასაკვირულია, თუმცაღა შეუძლია, როგორც აგერ თავად უფალი გვიდასტურებს ჩვენ თავისი ქმედებით, ხო? მრავალნი სხვანიცა სასწაულნი ქმნა იესო. რამე თუ ვინაიდგან სხვათა მათ მახარებელთას ამან უმცრო თქვა,
იტყვისა წვით არმედ სხვათაცა არა უთქვამს ყოველი არამედ მცირედ ითქვეს რაოდენიოდენ კმა იყოს სარწმუნოებისა მოყვანებად კაცთა უკე თუ არა არც ამცა სოფელსა შინა დაეტია წიგნები იქ იოანე მოციქული ამახვილებს ყურადღებას რომ კიდევ მრავალი სხვა სასწაული აღასრულა უფალმა იესომ რომლებიც არ არის აღწერილი წმინდა წერილში თითოეულად, რადგან თითოეულად რომ იყოს აღწერილი ყველა სასწაულიო, იოანე მოციქული იოანე ღვთისმეტყველი გვეუბნება, რომ ვფიქრობ, რომ დედამიწაც კი ვერ დაიტევდაო მათო. Და გვიმახვილებს ყურადღებას იოანე მოციქული იმიტომ ამაზე, რომ კიდევ მრავალი სასწაული აღასრულა იესომ, რომ ბოლოს თავად მოუწიაო სახარების დაწერაო. და კარგად იცოდაო, რომ კიდევ ბევრი სასწაული იყო აღსრულებულიო და ამიტომაც ეუბნება ის ადამიანებს. და აღწერილი არის რომ მხოლოდ და მხოლოდ ის მცირედი ჩამონათვალი სასწაულებისაო რომლებიც აუცილებელი იყო იმისთვის რომ ადამიანს სარწმუნოება გასჩენოდაო არამედ ესეს თქუთ და უკვე თუ ვინ ესე ყოველი ერწმუნოს სხვაი არად სახმარ არს მისა ჩვენ ეს თქვითო ჩამოვაყალიბეთო და ვინც ამას ერწმუნებსო მისთვის უკვე სხვა დანარჩენი სასწაულებიო არანაირად საჭირო აღარ არის. უკვე თუ ესე არა ერწმუნოს, მას დაღაცა თუ სხვა ესმეს არა ვერწმენეს. და თუ ადამიანი ამას არ ერწმუნებსო, სხვაც რომ მოისმინოს რაიმე სასწაულები, იმასაც არ ერწმუნებს. ხოლო აქა ამათ სასწაულთა იტყვის აღდგომისა შემდგომად ქმნილთა. ამ შემთხვევაშიო, მოციქულიო აღდგომის შემდეგ აღსრულებულ სასწაულებს გულისხმობსო და არა მანამდე აღსრულებულებსო რამეთ თუ თქვა ვითარმე წინაშე მოწაფეთა თვისთა და ვითარც საპირველ ჯვარცმისა ჯერ იყვნეს სასწაულნი რაითამცა რწმენა ვითარმე ზეღმრთისა იარს, ეგრეთვე შემდგომა და აღდგომისა ჯერ იყო ქმნა ის სასწაულთა, რაითა რწმენეს, ვითარმე აღდგა. როგორც ჯვარცმამდე იყო აუცილებელი სასწაულების აღსრულება იმისთვის, რომ ერწმუნათ, რომ ძე იყო ღვთისა და მამისაგან გამოგზავნილიო, ასევე აუცილებელი იყო, რომ აღდგომის შემდეგაც მოეხდინა სასწაულები იმისთვის, რომ დარწმუნებულიყვნენ მოციქულები, რომ ნამდვილად აღდგა. ამისა შემდგომად ყვალად გამოუცხადა თავი თვისი მოწაფეთათვის და ტბასა მას ზედა ტიბერიისასა. ამის შემდეგ კიდევ ერთი გამოცხადება ხდება მოციქულთათვის უფლისა, რომელსაც აღწერს იოანე მოციქული და გვეუბნება. შემდეგი გამოცხადება ხდება ტიბერიის ტბაზე. ხედავა, რამე თუ არა ზედა ის ზედა იქცეოდა მათთან, ვითარ იგი პირველ, რამე თუ ეჩვენა მწუხსა და მიეფარა და ყოველად შემდგომად რვისა დღისა და ყოველად ზღვასა ზედა. ხოლო რა იარს ვითარმე გამოუცხადა, ამისგან საცნაურ არს, ვითარმე უხილავი იყო, უხრწნელი იგი და შეუხებელი გვამი მისი და შეუძლებელი იყო ხილვა იმისი, არათუმცა თავად მან გამოაცხადა თავი თვისი. ძალიან მნიშვნელოვანი სწავლებაა ჩვენთვის, ჩემო ძვირფასებო, ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება. ჯერ გვიმახვილებს ყურადღებას იმაზე იოანე მოციქული, რომ იოანე უქროპირი, რომ ხედავო, როგორც მანამდე მუდმივად მათთან ერთად იყო უფალიო, ეხლა ესე არ ხდებაო. ეხლა გამოუჩდება მათ, შემდეგ მიეფარება თვალს. შემდეგ კვლავ გამოუშდება, კვლავ მიეფარება მათგან. და რას ნიშნავსო სიტყვა გამოუცხადა თავი თვისიო? ეს ნიშნავსო ამისგან საცნაურ არსო, ანუ აქედან გებულობთო ჩვენო, რომ
უხილავი იყო უხრწნელი იგი და შეუხებელი გვამი მისიო და შეუძლებელი იყო ხილვა მისიო. ანუ მისი ხილვაო უკვე თუ ამას უფალი თავად არინებებდაო. ხორციელი თვალით უკვე შეუძლებელი იყო და ამაზე ჩვენ ადრეც გვესაუბრა ივანე ოქროპირი რომ ამიტომაც არის რომ კუდრეთით აღდგომის შემდეგ უფალს მხოლოდ მოციქულები ხედავენ. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და მენელსაცხებლე დედები ცხადია. თორე დანარჩენები უკვე ვერავინ ვეღარ ხედავს. ამ შემთხვევაში უკვე კონკრეტულად გამიზნულად ეცხადება იმ ადამიანებს, ვინც აუცილებელია რომ დარწმუნდეს მის კუდრეთით აღდგომაში და შემდეგ ვისი ხელითაც და ვისი ქადაგებითაც უნდა მოხდეს მთელი კაცობრიობის მოქცევა. დანარჩენი ადამიანებისთვის უკვე უფალი თვალით უხილავია ჩემო ძვირფასება. ხედავთ? მაგრამ ეცხადება მოციქულებს იმ დროს, როდესაც ჩათვლის ამას საჭიროდ და ხდება უკვე მათთვის თვალით ხილული და ხელით შესახები. აუცნაურია ხო ეს ყოველი? საიდუმლოებით სავსე არის ჩვენთვის. ხოლო რა ისათვის ახსენა ადგილი იგი? რატომ იყო რომ კონკრეტულად და კონკრეტაო იოანე მოციქულმა ადგილი ტიბერიის ტბაზე გამოეცხადაო იგი? გამოაჩინებს ვითარმეთ შიში მათი განაქარვა და ვიდრეც საუნდეს იქცეოდეს. ანუ ამითიო გვეუბნევაო იოანე მოციქულიო რომ როდესაც ნახავ მოციქულებიო მას შემდეგ უკვე მათ შიში აღარ ქონდათ, ანუ შიში გაუკრათ მოციქულებს, მანამდე ხო შეშინებულნი იყვნენ და სიკვდილის შიშის გამო სულ იმალებოდნენ. და ამითიო გვეუბნევაო რომ ტიბერიის ტბაზე, ანუ ტიბერიის ზღვაზე ეგრეთ წოდებულზე რომ გამოეცხადა მათ, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ გამოსულები არიან უკვე მოციქულები და მათ უკვე აღარ ეშინიათ და აღარ არიან ჩაკეტილი დახურულ ოთახში. ამიტომაც ამახვილებს ყურადღებასო რომ არამხოლოდ სახლში და დახშულ ადგილას გამოეცხადა, არამედ უკვე გარეთაც, როცა გამოსული არიან უკვე სათევზაო და აღარ აქვთ ეს შიში. სწორედ იმის გამო, რომ უკვე იხილეს მათ კუდრეთით ავდგარი უფალი და თავის თვალით დარწმუნდნენ ამ საოცარ გამოუთქმელ სიხარულში და მოვლენაში. და მივიდეს თევზაობად, რამე თუ ვინაიდგან თავადი არა მათთანა იყო და სული წმინდაი არა მოეღო, ამისთვის საქმე არარა იაქუნდა და თევზაობდეს ხელოვნებითა თვისითა. სული წმინდა ჯერ არ ქონდათ მიღებული მოციქულებს და შესაბამისად ახალი დავალებები მათ არაფერი ქონდათ მიღებული, უფალიც მათთან ერთად ყოველთვის არ იყო, ამიტომაც რომ გადაწყვიტესო რომ წასულიყვნენ სათევზაოდ, რაც იყო მათი საქმეო და მათი საქმიანობა და პროფესიაო. დაიყვნეს პეტრე და თომა და ნათანაელ, ფილიპეს მიერ წოდებულ და ძენი ზებედესნი და სხვანი ორნი, ანუ ჩამოგვითვალა მოციქულები, რომლებიც იყვნენ იმ დროს სათევზაოდ ნავში. და სხვანი მოწაფენი შეუდგეს და იჭირვოდეს. და მაშინ მოვიდა უფალი და რქვა მათ: ნუ უკვე საჭმელი რაი გაქვსა? არა კაცობრივ სასიტყვასა ეტყვის? და ვითარცა თქვეს რაი, ვითარმე დარარეი გვაქვს, უბრძანა მარჯვენით კერძო, შთაგდებაი ბადისაი და შთააგდეს რა, მიემთხვივნეს თევზსა. მოწაფეები წვალუბდნენ და თევზს ვერ იჭერდნენ, ძალიან დიდხანს იყვნენ უკვე შესული ტბაში და ერთი თევზიც არ ყავდა დაჭერილი. ხედავენ უფალს, რომელსაც ასევე, მოდი გავამახვილებ კიდევ ერთხელ ყურადღებას, კიდევ ვერ ცნობენ,
მას შემდეგ უკვე იოანე მოციქული იცნობს და ეტყვის პეტრეს რომ უფალიაო. ესენი ვერ ცნობენ ჩვეულებრივი ადამიანი გონიათ, ანუ აქედან კიდევ ერთი დასტური იმისა რომ უფალ შეულია სხვადასხვა გვარად გამოეცხადოს მოციქულებს. და როგორ ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი ეკითხება რომ საჭმელი გაქვთ თუ რამეო? და ისინი ეტყვიან რომ მთელი ღამე ვითევზავეთ, მაგრამ ვერაფერი ვერ დავიჭირეთ. და შემდეგ უბრძანებს უფალი რომ გადააგდონ ბადე მარჯვენა მხარეს ნავისა. და როდესაც გადააგდებენ ბადეს, დიდი ოდენობით თევზს დაიჭერენ. გვახსოვს ალბათ ხო? 10 ერგასის და 3 ანუ 153 ზოგქართულად თევზი დაიჭირეს. დიდი თევზი თანაც. ამდენი იყო და ბადეო არ გასკდაო, ანუ არ გაიხიაო. მაშინ იცნეს იგი და მაშინ ყოველთვის ნიკონებანი გამოაჩინეს მოწაფეთა პეტრე და იოანე. რამე თუ პეტრე უმხურვალესი იყო, ხოლო იოანე უმაღლეს და პეტრე უმალეს, ხოლო იოანე უგულისხმის მყოფელეს. ამისთვის იოანე პირველმა იცნა უფალი და პეტრე პირველად მივიდა მისა. რამე თუ არა მცირედნი იყვნეს საკვირველნი შეპყრობა იგი თევზისა ფრიადისაი და არა გამპებაი ბადისაი და პოვნა ნაკვერს ხალისაი და თევზისა ზღვის კიდეს არამე თუ არღარა შეშაი ეხმარებოდა ცეცხლისათვის. ნახეთ როგორ კარგად დაახასიათა იოანე ოქროპირმა მოციქულები. როდესაცო გადააგდეს, ანუ ესეთი რამე უფალს გახსოვთ ალბათ ხო? ჯვარცმამდეც გაკეთებული ჰქონდა. ანუ აი ამ ჟესტითაც იცნეს უფალი. რომ უთხრა, რომ გადააგდეთ ბადე და ნახავთ, რომ აი ეხლა ჩემი სიტყვით, როდესაც იზამთ ამას, დაიჭერთ თევზს. და მაშინ განეხნათო თვალებიო, განსაკუთრებით იოანეს და პეტრესო, მაგრამ ნახეთ, როგორ ახასიათებს მათ თავიანთი თვისებებით. პეტრე უმხურვალესი იყო, ანუ დღევანდელი ტერმინებით რო ვისაუბროთ, ძალიან ტემპერამენტული, აქტიური ტემპერამენტით გამოირჩეოდა პეტრე. იოანე უმაღლეს, ნახეთ. იოანე მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე უმცროსია ასაკით, სულიერა ძალიან დინჯი და მაღალია. პეტრე უმალეს, ხოლო იოანე უგულისხმის მყოფელეს. პეტრე ძალიან ჩქარი იყო და იოანე კი საოცრად გულისხმის მყოფელიო. ამიტომაცო იოანემ პირველმა იცნო უფალიო, მაგრამ სამაგიეროდ პეტრე პირველი მივიდა მასთან, რადგანაცო მრავალი სასაული იხილესო უკვე მათ. ამდენი თევზის დაჭერაო, ის რომ ბადემ გაუძლო ამდენ თევზს, ანუ როგორ ჩანს, იმიტომაც ამახვილებს იოანე მოციქული ყურადღებასო, წესით ამდენი თევზისთვის ბადეს ვერ უნდა გაეძლო და უნდა დაზიანებულიყო და უნდა დაკარგულიყო ის თევზები, მაგრამ არ გასკდა და ესეც სასწაული იყო. ნაკვერცხალი და თევზი ნაპირზე, ანუ ცეცხლის გარეშე, წარმოიდგინეთ, უკვე პირდაპირ მზად იყო ნაკვერცხალზე ცეცხლი დადებული, ეს უკვე უფალს აღარ ჭირდებოდა არაფერში. ხოლო ვითარცა განვიდეს, თქვა უფალმან, მოვედით და ისადილენით და არავინ იკითხა კითხვად მისა. იკატრა, ნახეთ, უფალი დაპატიჟებს, მოდით და ისადილეს და არავინ არ ეკითხება შენ ვინ ხარ. ყველა მიცის რომ უფალია. რამე თუ აღარ აქ უნდა ესევითარი კადნიერებაი, არცა ეტყოდეს მას, არამედ დუმილით სხდეს და შიშით და ხედვიდეს, ვინაიდან იცოდეს ვით არმედ უფალიარს. რასაოცარია რა ჩემ უძვირფასებო, აი რომ დავფიქრდეთ ეხლა და გავიაზროთ რა მოციქულები, რომლებიც მანამდე ჯვარცმამდე სულ სხვა ურთიერთობაში იყვნენ უფალთან, მას როგორც ჩვეულებრივ
თავიანთნაირ ადამიანს ისე ურთიერთებოდნენ, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ხრწნადი და მოკვდავი სხეული გააჩნდა უფალს. და ეს ერთგვარი გაშინაურების საფუძველი იყო მოციქულთათვის და ეხლა უკვე სულ სხვა დამოკიდებულება აქვთ მათთან. იგივე მოციქულები, იგივე უფალი, მაგრამ უკვე სულ სხვა დიდებულებით და სულ სხვა იდუმალებით. რომელთანაც მოციქულები უკვე სულ სხვა მოკრძალებით არიან ჩუმად. არავინ არ კადრულობს ზედმეტი ხმის ამოღებას. ჩუმად მდუმარენის ხედან და შიშით და კრძალვით უყურებენ მას. ყველა მიცის რომ უფალია. რამეთუ ესე იცოდეს ვითარმე იგი არს, არამედ სახეს ამას სხვა სახედვიდეს და ფერსა საშინელსა და ენება კითხვად მისთვის და ვერ იკადრებდეს. ცოდნით იცოდნენ რომ უფალია, მაგრამ მას უკვე სულ სხვანაირს ხედავდნენ მოციქულებიო. სულ სხვა სახითო, სულ სხვა ბრწყინვალებით და სულ სხვა გაუმეტყველებითო. უნდოდა თუ რო ეკითხათო, მაგრამ ვერ კადნიერდებოდნენ, ვერ ბედავდნენ რომ შეკითხვები დაესვათ მისთვის. არამედ ჭამდეს, რა იგი მას საკვირველებით მოეცა. უფალმა საოცრად საკვირველებით გააჩინა ის თევზი, ხო შემწვარი, და მიერთმევდნენ რომ იმ თევზსო. აი ერთი წუთი წარმოიდგინეთ რა, ჩემო ძვირფასებო, რა ხდება ამ დროს მოციქულთა გულში და აი ნელ-ნელა მიხვდებით ალბათ თქვენც ჩემთან ერთად, თუ როგორ მოხდა მათი გაზრდა, გაძლიერება და როგორ მოხდა რომ ისე გამტკიცნენ მერე სულიერად მოციქულნი, აღდგომის ჭეშმარიტებაში დარწმუნებულნი, მით უმეტეს როდესაც უკვე უფალი ამაღლდება კიდევაც მათგან და საკუთარი თვალით იხილავენ ამას და კიდევ მით უმეტეს როდესაც სული წმინდა ღმერთი გარდამოვილინება და განეფინება მათ სულში და გულში, რომ უკვე როგორი თამამები, როგორი მტკიცნი არიან, რომ მიდიან და მზად არიან რომ უფლისათვის სიცოცხლე ყოველ წუთს და ყოველ წამს გაიღონ. რამე თუ აქა არ აღიხილავს ზეცად, არცა იქმს კაცობრივთა საქმეთა, რაითამცა გულის ხმა უყო ვითარმედ იგიცა ყოველი განგებულებით იყო. ამ შემთხვევაშივე თუკი უფალი მანამდე ზეცად აღიხილავდა, ილოცებდა და ისე იქმდა ზოგიერთ სასწაულს, ამ შემთხვევაში არაფერს არ აკეთებსო ესეო პირდაპირ ხელმწიფებით მოქმედებს და ამით ეუბნებაო რომ ის ყოველივე რაც მოხდაო ჩემივე განგებულებით მოხდაო. ხოლო ბრძანა მოღებაი მათსა თევსთაგან, რომელ შეეპყრა, რაითამცა გამოაჩინა ვითარმედ, არა უცნებაი იყო საქმე იგი. აგრეთვე უბრძანაო მათო, რომ იმ თევზიდანაც ის თევზიც მოეტანათო, რომელიც დაიჭირესო, რომ დაერწმუნებინა მოციქულებიო, რომ მათ არ ეჩვენებოდათ და არ ელანდებოდათ ეს ყველაფერიო. აქა უკვე არა იტყვის ვითარმედ ჭამა მათთანა, ამ შემთხვევაში უკვე აღარ ამბობსო მოციქულიო, რომ მათთან ერთად ჭამაო. პირველ შემთხვევაში გახსოვთ ალბათ, ხო, როდესაც დახშულ კარებში შევიდა მათთან ერთად, კითხულობს იქაც საჭმელი თუ გაქვთ რამეო და მიაწოდებენ მას შემწვარე თევზის ნახევარს და თაფლის ფიჭას და მათ თვალწინ შეჭამს, რომ დარწმუნდნენ ნამდვილად, რომ კუდრეთი თავმდგარი უფალია მათთან. ამ შემთხვევაში არ უჭამიაო მათთან. გარნა ლუკა იტყვის ვითარმე ჭამა მათთან, მხოლოდ ლუკა ამბობს რომ ჭამაო მათთან ერთად. ხოლო თუ ვითარ ჭამა, არა ჩვენი არს ამისი თქმაი, არამედ უცხოითა რაითმე საქმითა იქმნებოდა. როგორ შეჭამა უფალმაო თავისი უხრწნელი სხეულითო, ჩვენო ამას ვერასოდეს ვერ გავიგებთო, იმიტომ რომ ეს მხოლოდ ღმერთისთვის ნაცნობი განგებულებით მოხდა. არა თუ ბუნებას აღაუქმდა ჭამადი, არამედ განგებულებით იქმოდა მათთვის. იმიტომ რომ მის მკვდრეთით ამდგარ უხრწნელ ბუნებას უკვე
არანაირი საჭმელი აღარ ჭირდებოდაო, მაგრამ რადგან მოციქულთა უძლო გონება სჭირდებოდა, ამიტომ ამ ყოველივეს თავისი საოცარი განგებულებით აღასრულებდა უფალიო. აი ამით დასრულდა ჩემო ძვირფასებო ჩვენი დღევანდელი სწავლებაც მოდელთა პატივისცემის შესახებ და ჩვენი დღევანდელი სახარებისეული საკითხავიც შემდეგ შეხვედრაზე, შემდეგ ოთხშაბათს, რომელიც გახლავთ უკვე დიდი მარხვის პირველი კვირის ოთხშაბათი, მოგეხსენებათ, რომ ორშაბათიდან უკვე დიდი მარხვა იწყება, რომისთვისაც თითოეული ქრისტიანი განსაკუთრებულად ემზადებით ყოველწლიურად. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს და წავიკითხავთ იოანე ოქროპირის სწავლებას მოთმინებათათვის და ვნებათათვის, რომელიც როგორც ყოველთვის ტრადიციულად უაღრესად მნიშვნელოვანი და სულიერად სასარგებლო იქნება ჩვენთვის. დღეს დაგემშვიდობებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით პარასკევს ზეგ და უპასუხებთ თქვენს მიერ გამოგზავნილ შეკითხვებს. კარგად ზრუნავთ.